ასჯერმეტი ფულიანი და ასჯერმეტი წესრიგ დადგენილი ლიბიის პრეზიდენტის ბედი საზღვარზე გადასვლის გადაპარვის დროს. არ ვისურვებდი ამ სცენას საქართველოს ნახვას, მაგრამ და ნორმალურად ყანაში ეს არსად ნახვას, მაგრამ არ უნდა მოხდეს ამაში მეთანხმებაში. არ უნდა მოხდეს, არ მოხდება თუ ტყვიები არ იქნება, უკაცრავად ტყვიები თუ იქნება, მოხდება უარესიც. ბიზნესმენებს ნაჭრებს გაიტანენ აქედან დიდი ბოდიში, ის თუ ქართულ ხალხს ესვრის უკაცრავად. არ გინდა? ძალიან დიდ არა, თუ ესვრის ქართულ ხალხს, ვერც იპოვიან მის კვალს, ძალიან დიდი ბოდიში და ძალიან სწორიც იქნება. არც ისტორიაში დარჩება მის კვალი და უბრალოდ ისტორიაში მძიმე და ქართულ ხალხს თუ ბიზნესმენებს აპირებს, რომ ესროლოს. მაშინ ნუ არავის დაამწყდი. ჯერჯერობით ესროლა და მას შერჩა ეს ყველაფერი. არ ამგონია რომ შერჩა, არ ამგონია რომ შერჩა, თუმცა მართალი ხარო ესროლა, იმიტომ რომ ლეტალური ტყვის გამოყენება ნიშნავს რომ ესროლა.